ძირითადად საუბარი, რა თქმა უნდა, სოციალურ საკითხებს შეეხო. Აქ არის ისევე როგორც ძალიან ბევრგან თბილისში და საქართველოში ძალიან დიდია პრობლემა უმუშევრობის. ამიტომ დავალ შვილიანი ოჯახები არის და ერთი ბაღი, რომელიც ბაგაბაღი არსებობს, არ ყოფნის და აუცილებელი იქნება გაიხსნას მეორე საბავშვო ბაღი. Პრობლემები არის ყველგან ერთი და იგივე და მე ნუ პატარ-პატარა სპეციფიკები არის რაიონების მიხედვით. ეს პრობლემები არის უმუშევრობა და ეს პრობლემა არის ჯანდაცვის პრობლემები და მაღალი გადასახადები და ჩვენ ყველა ამ მიმართულებით გვაქვს ძალიან სერიოზული პროგრამა შემუშავებული. პრობლემები გვაქვს უმუშევრობა, პირველ რიგში ტარიფები გვაქვს ძალიან მაღალი, ყველანაირი, წყალზე, გაზზე, შუქზე. და ცოტა გარეუბანია და ყურადღება უნდა სიყარები ზუსტად ეს რომ არის